ხვალ სტამბულში შავი ზღვის ქვეყნების თანამშრომლობის სამიტი იხსნება ღონისძიებას საქართველოს პრეზიდენტიც დაესწრება თურქეთში დაგეგმილ სამიტზე ცოტა ხნის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ ისაუბრა დავით ჯალაღანიას ბრიფინგს თორნიკე კვერენჩხელაძე დაესწრო რომელსაც ახლა პირდაპირ ეთერში ჩავრთავთ თორნიკე უფრო კონკრეტულად რა განცხადებები გააკეთა ოშაბათის ბრიფინგზე საგარეო უწყებაში ტრადიციულ ბრიფინგზე ამჯერად დავით ჯალაღანიამ ისაუბრა ერთ-ერთი მთავარი ინფორმაცია რომელზეც დავით ჯალაღანიამ ისაუბრა ის ხო ხვალ თურქეთში სტამბულში დაგეგმილი სამიტის დეტალები სამიტის დელეგაცია საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი ხელმძღვანელებს და ეს უკვე რიგით მეოცე სამიტია საიუბილეო სამიტია დავით ჯალაღანიამ ამ სამიტის მნიშვნელობაზე ისაუბრა და აღნიშნა ისიც რომ სამიტს ხელმძღვანელებს თურქეთის და სერბეთის პრეზიდენტები უხელმძღვანელებენ ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ პირდაპირ ეთერში კომენტარი ეს არის შავი ზღვის ეკონომიკური თანამშრომლობის ორგანიზაციის წევრი ქვეყნების მეთაურთა სამიტი რომელიც ეძღვნება ამ ორგანიზაციის 20 წლის თავს და იგი გამართება თურქეთის და სერბეთის პრეზიდენტების თანათავმჯდომარეობით საქართველოს დელეგაციას უხელმძღვანელობს ქვეყნის პრეზიდენტი ბატონი მიხეილ სააკაშვილი. საქართველო წარმოადგენს ამ ორგანიზაციის დამფუძნებელ ქვეყანას და ამ ორგანიზაციის შექმნის ძირითადი მოტივი, მიზანი იყო შავი ზღვის რეგიონში სტაბილურობის, მშვიდობიანი განვითარების, მშვიდობიანი წარმატებული თანაარსებობის კიდევ ერთი საკითხი, რაზეც დავით ჯალაღანიამ ისაუბრა, ის ხო საგარეო უწყების ვიზიტი აღმოსავლეთ აზიაში, გერძოდ ინდონეზიასა და მალაიზიაში. ჯალაღანიამ ისაუბრა ვიზიტის მნიშვნელობაზე და აღნიშნა, რომ ინდონეზიაში დაგეგმილია საქართველოს საელჩოს გახსნა და უფრო გამყარდება ურთიერთობა ამ ორ ქვეყანას შორის. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი კიდევ, რომელიც საგარეო უწყებაში დღეს დავით ჯალაღანიამ გააჟღერა, არის 28-29 ივნის ვეშბოუს ვიზიტი, ეს არის ნატოს გენერალური მდივანი და საგარეო მინისტრის მოადგილემ აღნიშნა, რომ ეს არის ჩიკაგოს სამიტის ერთგვარი გაგრძელება და მნიშვნელოვანი ამ მსგავსი ვიზიტები საქართველოში. ასევე კიდევ ერთი ანონსი, რომელიც დაანონსა, ეს იყო ბრიუსელში 28 ივნის ბრიუსელში გამართება ევროკავშირსა და საქართველოს შორის მორიგი რაუნდი, მეათე რაუნდი და ეს იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რაუნდი, რომელზეც უნდა იქნეს განხილული ევროკავშირთან საქართველოს ასოცირების შესახებ ინფორმაცია. ამ ევროკავშირში საქართველოს დელეგაციას თორნიკე გორდაძე უხელმძღვანელებს. ეს იყო თამთა ძირითადი საკითხები, რაზეც დღეს საგარეო უწყებაში კომენტარები გააკეთა დავით ჯალაღანიამ. მადლობთ თორნიკე კვარანჩხელაძე საუბრობდა საგარეო საქმეთა სამინისტროში ცოტა ხნის წინ ჩატარებული ბრიფინგის შესახებ.